Kartuli ოცნების რუსთავის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ზვია ციციკურიკი თორდიას და თბილისის ქუჩების მოსახლეობას შეხვდა. მაჟორიტარობის კანდიდატმა ადგილობრივების პრობლემები მოისმინა და მათ ქართული ოცნების საარჩევნო პროგრამა გაცნო. ციციკურის განცხადებით კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი სახელფასო დავალიანებაზე ზრუნვა იქნება. შეხვედრაზე ციციკურმა ვეტერანი მეტალურგებისთვის სახელფასო დავალიანების დაფარვაზე ისაუბრა. თუ გაქვთ რამე ასეთი გორში ფაბრიკა აღარ არის. რუსიას გამოდიოდა ჩიტი და ყველაფერი. ცემენტის ქარხანა აღარ არის და აგურის ქარხანა აღარ არის. აქ მეტალურგია მთლიანად შეჭამეს. 1000 ლარიან ვაუჩერს მე არ უკავშირებ, მაგრამ ეს რეალურად ესეა. თანაც უნდა გითხრათ, გარკვევით რომ როდესაც ამბობენ 1000 ლარიანს, მოდით ვახსენოთ რომ ეს არის 4 წელზე გაწერილი და თეურად გამოდის რაღაც 22 ლარი. თავარი პრობლემები ისევ რჩება, ისევ და ისევ რჩება უმუშევრობა და პრიორიტეტი, ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც რუსთავში მაჟორიტარობის კანდიდატ ზვია ძიძიგურს ექნება, არის მეტალურგების სახელფასო დავალიანებების გასტუმრება.